7 წელი რომ მიწია ქალაქში ცხოვრება სწავლის პერიოდში და ყოველთვის ჩემი ამოცანები, მიზნები ყოველთვის უკავშირდებოდა სწორედ და ყოველთვის გეგმავდი უკან დაბრუნებას და შემდგომ იმ ცოდნის გამოყენებას, რაც მივიღე უნივერსიტეტში. ხშირად ვეძახი ამას გასვლის გარეშე მოგზაურობასაც, ვინაიდან მთელი ქვეყნის კულტურა ხანდახან წარმოდგენილია ჩვენ სახლში სხვადასხვა ქვეყნების. ჩვენი საქმიანობა დაიწყო 2011 წელს, როდესაც ვიყით პირველი სტუმრები. იმ პერიოდისთვის მხოლოდ 3 ოთახი ჰქონდა გადაკეთებული სტუმრების მისაღებად და დღეს უკვე გვაქვს 10 ნომერი ამ ეტაპზე. გვაქვს ცხენების ტურები, ველოტურები, გვაქვს ფოლკლორული საღამოები. ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან არის სტუმრები და ასევე გაიზარდა ახლო აღმოსავლეთიდანაც ბოლო წლებში, ან პანდემიის შემდგომ პერიოდში. ჩვენი ოჯახი ეს არის ძველი ტრადიციული ოჯახი, სადაც ცხოვრობთ 4 თაობა. და ეს ტრადიციული ოჯახი ადაპტირებული ვართ თანამედროვე ბიზნესთან. ეს არის ოჯახი ორგანიზაცია, ესე შეგვიძლია უწოდოთ. საინტერესოც არის ჩვენი სტუმრებისთვის და ასევე საკმაოდ კომფორტულია ჩვენთვისაც, ვინაიდან ყველას თავისი ფუნქცია მოვალეობები გააჩნია ოჯახში და გვაქვს ჩვენი მცირე ფერმა და ასევე მიწა, რომელსაც ვამუშავებთ ყოველწლიურად და იქ მოგყავს დიდი ნაწილი პროდუქტების, რასაც ჩვენ სტუმრებს თავაზობთ. პროექტი მქონდა, ეს შეეხებოდა როგორც სასტუმროს დამატებითი ნომრებით აღჭურვას და მის ინვენტარს, ასევე ეს იყო სამთობილიკების მოსაწყობად და შესანარჩუნებლად საჭირო ტექნიკა. 20-20 იყო სრულად შეჩერებული ჩვენი ბიზნესი და საერთოდ ყოლია სტუმარი. ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ეს ფინანსური მხარდაჭერა, რაც ავსტრიის, შვედეთისა და ევროკავშირის მიერ იქნა აღმოჩენილი. ჩვენი ოთახების უმეტესობა და ავეჯის მოწყობილია ნატურალური ხის მასალით და ასევე ვცდილობთ ზოგადად წარმოებაში გამოიყენოთ ეკოსერტიფიცირებული და ნატურალური პროდუქტები. რჩევაც არის სხვა ახალგაზრდებისთვის, რომ აუცილებლად სადონ არასდროს არ ჩაიქნიონ ხელი და არ დატოვონ ქვეყანა. უნდა რომ იბრძოლონ აქ ადგილზე მაქსიმალურად ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის. Thank you.